მოგესალმებით, ნოგორ ყველას დღეს მე წარმოგიდგენ Fortnite-ს და ისე solo mode-ში როგორც ხედავთ, ნოგობსი ვიყიდე. რა კაი სკინია და მომეწონა. ისე პირველად არის რა, რომ ნოგობსი ანუ მომეწონა, ამიტომ საერთოდ არ მომწონდა. რავი. მაგრამ 800 რა ხან ღირდა და ესეთი აფი ხან იყო ვიყიდე. მოდი ხა წავიდეთ, იქ ნახოთ რა იქნება. რამე რომე. წავედით. აუ, შენ სად დავდი შენ ხვით? აი, როგორც ხედავ, ვიღაც დაეშვა წელა მომესმა ხმა და მატერიალი არც ამ მაქვს. აუ, ეს თუ ფიღა მაკლდა რა, ზუსტად ეს მინდოდა. ერა სად შევიკითხე Fortnite-ის მომცა ზუსტად. ცოტა მატერიალს ავიღებ შეგინდან და კი არ გვირაშებს, რაც ძალიან კარგია. რა არის? კლავიატურის ის გაიჭედა. ლო ხარძმო. მაგრამ უჭედავდა და ძალიანც კარგი. გამიხარდა. აუ, ვიღას მოვიდა. ეს რა მაკლა ახლა აქ. შეგეთებს. ეს ბოლტია, კიდე კაი. დროს, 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 დროს. როზე თანა მომკლეს რა, რა არის? აუ, ცოტა HP მაქვს, თორე გავიდოდი რა, რამე შეძავდი. ხوار გავიკეთე ერთხელ. ბარემ გავიკეთებ რა. და ეგ არის. აუ, რატო ესე ჩაწეული ხო თამაშის? აუ, ეს ადამიანი მეგონა, სადაც ყოველ გახილოს ადამიანი მაგონდება რა. ვიღაცა იყო, ალბათ ის იყო ეს ადამიანი. ოკეი, კაია ჩესტია. ხა დამასნაიპერს ვიღაცა და ღირსიც ვიქნები. აშენება რომ ეზარება. აუ, მოდი, არ ვიცი. აუ, ეს ადამიანი მეგონა.
ზოგიერთმა შეიძლება უკვე ისედაც იცით, რომ ეს სკინი ვიყენ, იმიტომ რომ ბანერს თუ დააკვირდებით, შევცვალეს, რახან საახალწლო სპეციალად შევცვალე ცოტა ხანი და მე ისევ შევცვლი. ის სურათი მაქვს გამოწერილი. ისე რომ, აუ, ის გამოუტო, ახლა ბივარ რა. ძალიან ცუდი ადგილი უკვე ძალიან ის არის რა. ყველა მხრიდან არის საშიში, რომ დაგადონ ასე, რომ თხილად უნდა იყო. ეს რა არის? ეს აქ არ იყო? თუ იყო? დავანებე თავს, არ ვიცი რა არის. არ მგონია ყოფილიყო. ხრაც არ მინდა ისაუბრდეს ყოველთვის. აუ, საშიში კი არის ახლა რა. ისეთი ადგილია, რა. ოკეი, კაია. თუმცა რა ხან არის ძალიან ის კარგი. შეიგი. წავიდე. მე ცოტა წავიდე, მე ცოტა მოიც და გადაწყვეტე ხა ჩვენ. აი აქ. თუ მინდა წასვა, სანამ წავიდე. Shift-ში არ გამოგადგება, Polar Pick-ში წავიდე, არა აზი არა აქ. აი აქ წავა. კარგი, ესე იგი. იქ აიდროპია, მე მგონი შორს არის. არა, არ არის შორს. ჩა. აუ, ერთი. თუ შემიძლია რომ დაუისვაე. აუ, შეواسე დაუმტრი. კაი, მოდი ხა. გავაჩერთ აი აქ და ვიყოთ ცოტა ხანი და მე აუ, გავუტული არც არის და კაია. აი, როგორ უნდა გააჩერთ მანქანა მეგობრო. აი მე. მაგას ხარ ფსე არ ფიქრობს რა. ეს ხომ ჭირდებოდა ახლა. ხოლმე დავაგდე. მოვისრული სადაც ვფინავ. ხა გამირაშოს მაგით. მე საწავიდე. არ ვიფიქრე მაგაზე. ოუ. ძალიან ჭირდა მე ისეთ ნუბი ვარო, ვერ აქვს. ოუ, გამირაშა. ჯანდაბაში აუ დაანტრია ყველაფერი დან ჩამოაღწია. ეგ აი რა ნუ პრო იყო რა. აუ მაგარი, აუ. მაგარი პრო იყო ჩემი რა. არა, ის მაინც გამახსნევით, საიდან ჩამოვიდა? აი, მოიცადე რომ წამე რეფლექსი უნდა შევიდე. ის არ დაუნთება, მიდის თუ რეფლექსი არ შევა. ეს არის ხო? არა, ეს არის და ის რომელია? 713. რომელია?
알아, 사야 이러고 참 뭐냐 이만 이제 스타일. 어째 게임플레이? 아이 사 이러고 참 그래. 아이 아이 카레 아이 코르메. 아, 누구야 나와 쉐네메. 아이 메 구야 나와 쉐네라. 이거 뭐 또네. 아, 스트라프 못하면 쉐이 거다 프로 이거. 제기 메 거를 부스 먹을 건데 감옥이 제일 스트라프 나다 라이크 데스 비디오. 위치 없어 다 누비 누비 게임플레이. 오 마그람. 아라 우샤우스 ხოვრა ამის მერე კიდე ერთი ვიდეო ნაუტვირთო ამიტომ რომ შუალღებში არ ცალია ვიდეოს გადასაღებად ასე რომ იმედია მოგიწონოთ და დალაიქეთ ასე გამოიწერთ ახ ჩაუ ჩაუ